ნავთლუღის სპეცოპერაციიდან 8 წლის შემდეგ ძებნილი დათა ახალაია პასუხისგებაში მიეცა. დაკავებულია კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი ორი მაღალჩინოსანი ლევან ქარდავა და გიორგი მაზმიშვილი. პროკურატურის ბრალდება განზრახ მკვლელობა სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება და მტკიცებულებების გაყალბება. 2006 წელს ნავთლუღის ავტოსადგურთან ჩატარებული სპეცოპერაციის დროს დაღუპული მარა დართმელიძის, ართმელაძის, რომან სურმანიძისა და მურად გორგაძის მშობლების შვილების მკვლელების დასჯას ითხოვა. საქართველოს პროკურატურამ დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის, სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების და მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის ფაქტზე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსნები ლევან ქარდავა და გიორგი მაზმიშვილი დააკავა. ასევე დღესვე გამოტანილი იქნა დადგენილება კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი დირექტორის დავით ახალაიას ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიცემის შესახებ. საქმე ეხება 2006 წლის 12 იანვარს ნავთლუღის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მიერ ჩატარებულ ხმაურიან სპეცოპერაციას, რა დროსაც განსაკუთრებული სისასტიკით მოკლულ იქნა სამი ახალგაზრდა. მოკლული ახალგაზრდების მშობლები დამნაშავეთა უმკაცრესად დასჯას მოითხოვენ. მოკლული მარად ართმელაძის მამა მიიჩნევს, რომ სპეცოპერაცია საზოგადოებაში შიშის დანერგვას ისახავდა მიზნად. ფაქტია, რომ ეს სამი ახალგაზრდა ციხეს ვერ აიღებდა. ეს იყო ცრუ ინფორმაცია. ეს იყო გაკეთებული სხვათა დაშინების მიზნით. მოვითხოვ, ამა სპეცრაზმელების, ჩვენი შვილების მკვლელების უმკაცრესად დასჯას. არავითარი დათმობაზე არ მივდივართ. ეს იყო პირველი პრეცედენტი, როცა ადამიანები ქუჩაში ჩაცხრილეს, როცა იმ დროისთვის მოულოდნელი იყო, აცხადებს ართმელაძეების ოჯახის ადვოკატი ემზარ ბაქსაძე. მისი თქმით, გამოძიების ხელახლა დაწყება მნიშვნელოვანია. იგი იმედოვნებს, რომ ღია სასამართლო შემთხვევაში ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მოხდა ადამიანების შუა ქუჩაში, ყოველგვარი სასამართლოს გარეშე და ყოველგვარი სათანადო სანქციების გარეშე პირების სახალხო დაცხრილება. ფიქრობ, აღნიშნული საქმის გამოძიების დაწყებაც იქნება გარდატეხის ნაწილი, როდესაც უკვე ეს პირები მიხვდებიან, რომ დამთავრდა და სამშაბათს ვერანი ვერ დაემალება. და იმედი გვაქვს, რომ შემდეგში სასამართლო პროცესები, რომელიც იქნება და რომელიც ღია წარიმართება, უფრო მეტი გვეცოდინება ჩვენ და მით ეს გამოძიება რო დასრულდება იმ ეტაპზე მაინც. შეგახსენებთ, რომ გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის ა და თ პუნქტებით, 323 მუხლის პირველი ნაწილით, 323 მუხლის მესამე ნაწილის ბ პუნქტით და 379 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს, რაც სასჯელი სახით 10-დან 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.